საქართველოს ულამაზესი კუთხე კახეთი გრემის მონასტერი ის ყვარლის მუნიციპალიტეტის სოფელ გრემის აღმოსავლეთ ციტადელში მდებარეობს მონასტერი კახთა მეფემ ლევანმა ააგო 1565 წელს მოხატვა კი 1567 წელს დაუმთავრებიათ. აქ ძველად ვართაგან ჯორჯი ვაშატიელ შვილთა შთამომავალნი ცხოვრობდნენ. ეს თავად ჯორჯაძეების სახლია. სახლის გალავანი ვასილ ჯორჯაძეს თვითონ მიაუგია. ეს კი ჯორჯაძეების კარის ეკლესია. აქვეა მათი წინაპრების საფლავები. ეს ჯორჯაძეების ღერბია. ვასილ ჯორჯაძე 1856 წლის 29 თებერვალს დაიბადა ყვარლის რაიონის სოფელ გრემში. განათლება კი ვარშავაში მიუღია. ჯერ კიევში დაამთავრა კადეტთა სასწავლებელი. 1882 წელს კი სამხედრო საინჟინრო აკადემია. თავისი სპეციალობით რუსეთის სხვადასხვა ქალაქებში მუშაობდა. თბილისში, ქუთაისსა და ბაქოშიც უმსახურია. რუსეთ-თურქეთის ომშიც მიიღო მონაწილეობა. გამორჩეული გმირობისთვის მრავალი ორდენითა და წმინდა გიორგის რკინის ჯვრით დაუჯილდოვებიათ. სამხედრო სამსახურს სამოქალაქო და დიზაინერულ საქმიანობასაც უთავსებდა. დინარე არაქსის ველზე, არაზდაინის დაბლობზე, დიდი არხის მშენებლობისას ვასილ ჯორჯაძე პირველად გამოიყენებს რკინაბეტონს. მოგვიანებით კი, როგორც რკინაბეტონის სპეციალისტ, თბილისის უნივერსიტეტის მშენებლობაზე მიიწვევენ საძირკველის და კომუნიკაციების გასაკეთებლად. უნივერსიტეტის ეზოში პატარა ხის სახლს ააგებს. დროებით იქ დასახლდება და პროექტზე მუშაობას იწყებს. უნივერსიტეტის მშენებლობისას არა მარტო ინჟინერია, არამედ არქიტექტორ ხატვარიც. 1907 წელს პირველად შემოაქვს რკინაბეტონის ასაწყობი კონსტრუქციები. ვარაზის ხევში ჩამავალი რკინაბეტონის მილიც მის მიერაა დაგეგმილი. მოგვიანებით ვასილ ჯორჯაძე თავის მამულში ბრუნდება. გრემში ევროპული სტილის სახლს აშენებს, ინტერიერს თავისებურად აწყობს. ეს გარადამოწყობილობაც მისი ხელით არის გაკეთებული. იყო არტისტული ბუნების, კარგი თამადა, მუსიკალური ნიჭით დაჯილდოებული. პეტერბურგში, ოდესაში, კიევსა და თბილისში მინიჭებული ჰქონდა კავკასიის პირველი ბელომრბოლელის წოდება. გაზეთ ველოსიპედისტში დაიბეჭდა ცნობა იმის შესახებ, რომ ვასილ ჯორჯაძე მოაწყო ველორბოლა მარშრუტზე სტავროპოლი ვლადიკავკაზი ალვერდი და ოქროს თასი დაიმსახურა. დაქორწინებული იყო თავადის ქალ ანასტასია ალექსანდრეს ასულ ჯანდიერზე, დიდად განათლებულ, დიდი უმორის მქონე ქალბატონზე. ჰყავდათ ხუთი შვილი.
თავის უმცროს ძმასთან, კონსტანტინესთან ერთად, სწავლობდა ვორონეჟის კადეტთა სასწავლებელში. იმხანად იქ მხოლოდ წარჩინებულ თავადაზნაურთა შვილებს ჰქონდათ სწავლის უფლება. იმ სასწავლებელში უცხოელებიც სწავლობდნენ. 1917 წლის რევოლუციის დროს მიხეილმა თავისი უცხოელი თანაკურსელისაგან მიიღო შეთავაზება მასთან ერთად წასულიყო საზღვარგარეთ, მაგრამ მიხეილი სამშობლოში დარჩა, გრემში დაბრუნდა. შემდეგ ის თბილისში ჩამოდის და სწავლას იწყებს პოლიტექნიკური ინსტიტუტის ჰიდრომელიორაციის ფაკულტეტზე. მუშაობდა ხრამ ჰესის მშენებლობაზე, იყო ინჟინერ-მშენებელი. მონაწილეობდა 1941-45 წლების სამამულო ომში. ხელმძღვანელობდა სამხედრო ნაგებობების მშენებლობას. დაჯილდოვებული იქნა მედლით კავკასიის დაცვისათვის. ომიდან დაბრუნებისთანავე მუშაობას იწყებს სიძველეთა და ძეგლთა დაცვის სამმართველოში. მის მიერ აღდგენილი იქნა მრავალი ქართული ძეგლი, მათ შორის ალავერდი. ნეკრესი. შუამთა. თელავის ციხე გალავანი და ბევრი სხვა. ცოლად ჰყავდა მშვენიერი ქალბატონი, პროფესიით ექიმი, ფეოდოსია სოლომონის ასული სულავა. ჰყავდათ სამი შვილი. თემო ჯორჯაძე 1945 წლის 13 ივლისს დაიბადა ქალაქ თბილისში. თემოსი ლაპარაკი, სულაც არ არის იოლი. თვითონ იმგვარად ლაპარაკობდა ადამიანებზე. ყოველთვის ისეთ თვისებას ამჩნევდა და ყველაფერს საუკეთესოს, რომელიც სხვა შეიძლება აზრად არ მოსულოდა. ამავე დროს ასეთი იუმორი მე არ შემხვედრია. მე ვფიქრობ, რაღაც განსაკუთრებული იშვიათობა იყო. როდესაც თემური აქ იყო თბილისში, ყოველთვის ცენტრში იყო თავის მეგობრების დრის. მიუხედავად ამისა, სულაც არ გამკვირვებია, როდესაც მარ არ მოინდომა თბილისში ცხოვრება. ჯერ წავიდა მოსკოვში სასწავლებლად, შემდეგ უფრო შორს ნიუ-იორკში. საქმე იმაშია, რომ თემური არასდროს არ ეტეოდა თუ ასე უწოდებთ თბილისის ესტაბლიშმენტის ჩარჩოებს. ის უცნაური იყო, არავის არ გავდა. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან უყვარდა ესეთი სალონური შეხვედრები, მაინც გარკვეული ეპატაჟი იყო მის მოქცევაში, მის გარეგნობაში. ძალიან ხშირად ასეთ ადამიანებს იწვევენ, მათთან მეგობრობენ, მაგრამ რაღაც სერიოზულზე რომ იდგება საქმე, გადაკეტილი აქვს ხოლმე გზა. ასე იყო თემურის შემთხვევაშიც. მიუხედავად მისი ნიჭის, მიუხედავად მისი არაჩვეულებრივი გემოვნების და ბევრი სხვა კარგი თვისების. 1964-69 წლებში
სწავლობდა შოთა რუსთაველის სახელობის თეატრალური ინსტიტუტის თეატრმცოდნეობის ფაკულტეტზე. პარალელურად იყო ლილი იოსელიანის სარეჟისორო ჯგუფის თავისუფალი მსმენელი. ეს არის გახსენების დღე. ისეთი ჩემი შვილისა, რომელიც გამოირჩეოდა არამხოლოდ რაღაც საოცარი ინდივიდუალობით, პიროვნული და მხატვრული და შემოქმედებითი, არამედ საერთოდ ყველანაირი აზროვნების რაღაც თავისებურება. ის თეატრმცოდნეობის ფაკულტეტზე იყო და მე დღეს მოვიდა და თხოვა, რომ ქალბატონო ლილი გვიან არის, გამოცდები უკვე იყო, მაგრამ მე მინდა სარეჟისოროზე. და მეუთხარი, მოდი თქო რაღაც გავისაუბროთ. ხო და რაზე? მეუთხარი, აი რაზედაც კი. გინდა მეუთხარი, შენ წიგნს რო კითხულობ, გიტირია? თუ ვინმე მიყურებდა, არაოდა. ჩუმად ბევრი მიტირია. 1973 წელს თემური მოსკოვში გადავიდა საცხოვრებლად. 1973-79 წლებში სწავლობს მოსკოვის ლუნაჩარსკის სახელობის სახელმწიფო თეატრალური ინსტიტუტის სარეჟისორო ფაკულტეტზე, რომელიც წითელ დიპლომზე დაამთავრა. 1974-77 წლებში თემო ჯორჯაძე მოსკოვის მაიაკოვსკის სახელობის თეატრში მონაწილეობდა შექსპირის, ჩეხოვის, მოლიერის, ოსტროვსკის და არტურ მილერის პიესების დადგმებში. მისი საკურსო ნამუშევარი შურის გება 1978 წელს დაიდგა ქალაქ კოსტრომაში. ხოლო სადიპლომო ნამუშევარის შემთხვევა მულტიპულტის ქვეყანაში 1979 წელს დაიდგა ლიტვაში, ქალაქ ვილნიუსში. ამ პერიოდის მოსკოვი გამოირჩეოდა მეამბოხე სულის ახალგაზრდების სიმრავლით. აქ იყო ჯერ კიდევ აკრძალული შემოქმედებითი და ინტელექტუალური წრეები. თემო ჯორჯაძე ამ წრეში გამოირჩეოდა ჭკუით, ენერგიით, სითბოთი და რამდენადმე ძირგამომთხრელი იუმორით, რაც ხშირად ამ წრეებში აშკარა პოლიტიკური პროტესტის სახეს იღებდა. სწორედ ამ წრეში გაიცნო მან შემდგომში უკვე მეუღლე და ცხოვრების მეგობარი ედით ჰეიბარი, ბულგაკოვის შემოქმედების მკვლევარი. ბულგაკოვის ცხოვრება და მოღვაწეობა შემდგომში მის სადისერტაციო თემად იქცა. მოსკოვში ცხოვრებისა და დისერტაციაზე მუშაობის პერიოდში ედიტი და თემო ხშირად ხვდებოდნენ ერთმანეთს ბულგაკოვის ქვრივის, ელენა ბულგაკოვას სახლში, სადაც ისინი დამეგობრდნენ. შემდეგ კი ეს მეგობრობა სიყვარულში გადაიზარდა. 1978 წელს ედით ჰეიბარი და თემო ჯორჯაძე დაქორწინდნენ. მეორე დღეს ედიტმა დატოვა საბჭოთა კავშირი. თემური მოსკოვში დარჩა. მე და თემური ერთმანეთს 1977 წელს შევხვდით მოსკოვში. მე იქ ახალი ჩასული ვიყავი გაცვლითი სამეცნიერო პროგრამით. იმ დროს თემური მოსკოვის თეატრალური ინსტიტუტის გიტისის ბოლო კურსზე სწავლობდა. მე გაუგნებული ვიყავი იმ პერიოდის მოსკოვური უხეშობით, სირთულეებით, რომლებიც იქ ყოფნას თანახლდა. ყველა მეჯახებოდა, ხელს მკრავდა, ამასთან ყველაფერი ბიუროკრატიით იყო მოცული. და უცებ ამ ფონზე გამოჩნდა თემური. უაღრესად თბილი და გალანტური ქართველი, რომელმაც ჩემი ცხოვრება მშვენიერ რამედ აქცია. მიუხედავად იმისა, რომ ზოგადად ფემინისტი ვარ, ძალიან მსიამოვნებდა ის, რომ ვიღაც პალტოს გახდაში მეხმარებოდა, კარს მიღებდა და უბრალოდ მოსკოვში ცხოვრებას ჩემთვის ასე სასიამოვნოს ხდიდა. ეს ბრეჟნევის პერიოდი იყო და ჩვენ საიდუმლოდ ხვდებოდით ერთმანეთს, რადგან უცხოელთან შეხვედრას მისთვის, საბჭოთა მოქალაქისთვის, ბევრი არასასიამოვნო შედეგი შეიძლებოდა მოხოლოდა. ჩვენ თავიდანვე ხშირად ხვდებოდით ერთმანეთს, დავდიოდით თეატრში, ხშირად ვახშმობდით კომპოზიტორების სახლში. მაგრამ ეს ყველაფერი მალე დამთავრდა.
ერთი წლის მანძილზე თემური და ედიტი მხოლოდ წერილებით ურთიერთობდნენ. რძალთან მიწერმოწერა თემოს მამას, მიხეილსაც ჰქონდა. ერთი წლის შემდეგ ედიტი მოსკოვში ჩამოვიდა და 1980 წლის 1 აპრილს ისინი ერთად გაემგზავრნენ ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამერიკაში ჩასვლის შემდეგ 1981 წელს ქალაქ ბოსტონის ნუკლეო ეკლექტიკო თეატრში თემურ ჯორჯაძემ დადგა ოსტროვსკის პიესა ბალზამინოვის ქორწინება. პიესა თარგმნა მისმა მეუღლემ ედით ჰეიბარმა. სპექტაკლი წლის საუკეთესო სპექტაკლად იქნა დასახელებული, რეჟისორი კი საუკეთესო რეჟისორად. მისი რეჟისურა, მისი შესაძლებლობები, მისი მსახიობებთან მუშაობის ხერხები, მისი განსაკუთრებული მიდგომა პიესისადმი, თეატრის დიდი სიყვარული. მისმა მსახიობებმა შეძლეს ისე წარმოედგინათ პიესა იმ მსახიობებმა, რომლებიც მე ადრეც მინახავ სცენაზე, რომ ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ ეს შესაძლებელი იქნებოდა. წერდა ბოსტონის ერთ-ერთ გაზეთში ჯოან ლაუტმენი. ათას 1983 წელს თემო ჯორჯაძე ქალბატონ რებეკა შულთან ერთად არსებს თეატრ სტუდიას Open World Theatre Company-ს, რომლის მთავარი მიზანი და დანიშნულება იყო წარმოედგინა თანამედროვე ევროპული საბჭოთა და მესამე ქვეყნის დრამატურგთა ნაწარმოებები. იმ დრამატურგთა, რომლებიც თავიანთ ქვეყნებში ცენზურის გამო იყვნენ უარყოფილნი. 1983 წელს თემო ჯორჯაძემ დადგა სპექტაკლი „მოგზაურობა ჯოჯოხეთში“, წერალ ვასილ აქსიონოვის დედის, ევგენია გინსბურგის მოგონებების მიხედვით. სპექტაკლი ძალზედ შთამბეჭდავია და იმ კატეგორიის სპექტაკლებს მიეკუთვნება, რომლებიც არ უნდა გამოტოვო. ეს ჩემთვის სამახსოვრო 45 წუთი იყო, წერდა ჯერალდ სტენბრიჯი. მის მიერ დადგმული სპექტაკლებიდან ასევე აღსანიშნავია 1983 წელს დადგმული სოფოკლეს ანტიგონე. რეჟისორ თემო ჯორჯაძეს ეს პიესა სხვაგვარ აქვს დანახული. მისი აზრით პიესა იმის შესახებ კი არ არის, თუ ვინ არის მტყუანმართალი. არამედ იმაზეა, თუ რა საზღაურის გადახდა უწევთ ადამიანებს თავიანთი საქციელის გამო. სპექტაკლის წარმატება პიესის ღირსების გარდა დიდად არის დამოკიდებული თარგმნელებზეც. როდესაც მუშაობ თარგმნელებთან, შენ გაქვს საშუალება შეკვეცო ან გადააკეთო პიესა, მოახდინო მისი კორექტირება. ჯორჯაძე ძალიან ცოტა შჭრის. შენ უნდა გამოიყენო პიესა ისე, როგორც ის არის დაწერილი. თუ შენ იწყებ მის დაჭრა შეკვეცას, შენ აღარ ახარ კარგი რეჟისორი, ამბობს ჯორჯაძე. ათას 1983 წელს ოსტროვსკის ბალზამინოვის ქორწინება ხელმეორედ დაიდგა ნიუ-იორკის სიეტა ოპ-პარკში. აქსიონოვის წერო 1985 წელს ნიუ-იორკში. ფეოდორ დოსტოევსკის ბიძია სიზმარი 1985 წელს ნიუ-იორკში. ევგენია გინსბურგის მოგზაურობა ჯოჯოხეთში 1986 წელს ნიუ-იორკში. ფეისის უნივერსიტეტში დადგმული სპექტაკლებიდან აღსანიშნავია მოპასანის, ბუნინის, გორკის, ლესკოვის და მონტესკიეს ნოველების მიხედვით ყველაფერი სიყვარულის შესახებ 1987 წელს. ბენდი ვასერსტეინის არაჩვეულებრივი ქალი და სხვები 1988 წელს. ბრამ სტოკერის ნოველის მიხედვით დრაკულა 1988 წელს.
მოლიერის ძუნწი. ალომა პედრერო სამი ამბავი შემოდგომის ფერი გაზიარებული ხამე და მოწმე ჩემი გადაცება ესპანური თეატრით დიდი ხნის წინ დაიწყო ეს იყო ადრეული 50-იანი წლები უმშვენიერესი ზღაპრული ქვეყანა საქართველო მე-19 საუკუნის თეატრი თავისი სარკეებით მოოქროვილ ჩარჩოებში შინდისფერი ხავერდის სავარძლები დამტვერილი ბროლის კანდელაბრები აღფრთოვანებული მრავალრიცხოვანი მაყურებლის შუაგულში დგას და ტაშს უკრავს ფუენტე ოვეხუნას ფინალს პატარა ბიჭი რომელიც ჯერ ვერაფასებს ლოპე დე ვეგას შედევრს მაგრამ მონაწილეობს საერთო ზეიმში ეს პატარა ბიჭი მე ვარ ამ პერიოდში თემო ჯორჯაძე როგორც რეჟისორი ხელმძღვანელობდა სამსახიობო სტუდიას, სადაც როგორც დამწყებ, ასევე პროფესიონალ მსახიობებს უკითხავდა სამსახიობო ოსტატობის კურსს. პრაქტიკულ საქმიანობასთან ერთად თემო ჯორჯაძე აქტიურ თეორიულ მოღვაწეობასაც ეწეოდა. წერდა სტატიებს და ატარებდა მასტერკლასებს ისეთ თემებზე, როგორებიც არის რუსული თეატრი დღეს, ქართული თეატრის ადგილი დღევანდელ საბჭოთა კავშირში, ადაპტაციის მეთოდები, სტანისლავსკის სამსახიობო ტექნიკა და სხვა. სტატიები წარდგენილი იყო ტაფტის, ჰარვარდის, სან-ფრანცისკოს, ფეისისა და სხვა უნივერსიტეტებში. 1987 წელს თემო ჯორჯაძე გახდა სლავური და აღმოსავლეთ ევროპული ენების ამერიკული ასოციაციის წევრი. ასევე ეწეოდა აქტიურ საზოგადოებრივ საქმიანობას. ლინგვისტ სტუდენტთა კავშირს აცნობდა ინფორმაციას ქართული ენის შესახებ. თარგმნა საზოგადოება ექიმები ადამიანის უფლებების დაცვისათვის ანგარიში. სისხლიანი კვირა, 9 აპრილი და მისი შემდგომი მოვლენები. ჰარვარდის უნივერსიტეტში და რუსული ენის კვლევის ცენტრში თარგმნიდა მასალებს ქართულად. ხდებოდა ქართველ სტუდენტებს და ეხმარებოდა მათ ნიუ-იორკში ყოფნის პერიოდში. 1990 წელს ქართული თეატრის ნიუ-იორკში ყოფნის დროს უწევდა კონსულტაციას და იყო მათი თარჯიმანი. ამავე დროს ის არაჩვეულებრივი და ძალიან პოპულარული მასწავლებელი იყო. კოლეგებსაც და სტუდენტებსაც ძალიან უყვარდათ. ფაქტიურად 10 წელი ასწავლიდა. რაც იმაზე მეტყველებს, რომ იგი შტატებში მიიღეს. მიუხედავად იმისა, რომ ფეისის უნივერსიტეტში ადგილი უკვე მყარად ჰქონდა დამკვიდრებული, იგი მაინც ფიქრობდა პროფესიულ თეატრში დაბრუნებაზე. მაგრამ სწორედ ამ დროს გახდა ავად. დარწმუნებული ვარ, რომ ის, რასაც მან მიაღწია, ღირებულია. პროფესიული მიღწევების გარდა მან ბევრი ადამიანის გულში დატოვა კვალი. ერთგვარი პატარა საქართველო შემოიტანა შეერთებულ შტატებში. თავისი სტუმართმოყვარეობით, სითბოთი, უცხო ადამიანებთან ურთიერთობის დამყარების უნარით, ბევრი ერთმანეთისგან განსხვავებული მეგობრით. მისთვის არ ქონდა მნიშვნელობა იმას, თუ საზოგადოების რომელ ფენას განეკუთვნებოდა ადამიანი, რა განათლება ქონდა, რა ეროვნებისა იყო. მას შეეძლო ნებისმიერ ადამიანთან დაემყარებინა ურთიერთობა. ის ყველას ძალიან უყვარდა და იმაზე გაცილებით მეტი ადამიანი მოიცვა, ვიდრე ამას მოახერხებდა ადამიანი, რომელმაც 80-90 წელი იცხოვრა. თემო ჯორჯაძე 49 წლის ასაკში 1994 წლის 11 აგვისტოს გარდაიცვალა. ჩვენ ფეისის უნივერსიტეტში გვაქვს საფუძველი ვიამაყოთ იმით, რომ თემურ ჯორჯაძე
ჩვენი მეგობარი იყო. თემური წავიდა. პიროვნული თვითდახვეწის და პოტენციალის ამაღლების უნარი. მისი ენამოსწრებულობა. ხალისი. მხიარული ხასიათი. ეს ყველაფერი გაქრა. წლების განმავლობაში ვწდილობდი ამეხსნა სტუდენტებისთვის, რას ნიშნავს სიტყვა ტრაგედია. თემურის სიგვდილმა გამაგებინა, რომ ტრაგედია არის სხვაობა არსებულსა და შესაძლებელს შორის. რა არის და რა შეიძლება ყოფილიყო. ეს არის გაქრობა შემოქმედის ძლიერი ნიჭისა. თემურ ჯორჯაძემ განახორციელა ისეთი დადგმები, რომლებზეც ამბობდნენ, რომ მან მოახერხა ერთდროულად გადმოეცა ისეთი ელემენტები, როგორებიცაა იუმორი, იმპროვიზაცია, ხასიათის გახსნის სიღრმე, გასაოცარი კომიზმი. თემური დიდი ნიჭისკაცი იყო. ევროპული კულტურის ღრმა ცოდნით მან საოცრად გაამდიდრა ჩვენი გარემო. ამერიკაში ჩამოსვლისთანავე ის დაუღალავად იღწოდა. ბეჭდავდა სტატიებსა და კვლევებს ლიტერატურაზე, დრამატურგიაზე, თარგმნიდა პიესებს და აკეთებდა მათ ადაპტაციებს, წერდა რეცენზიებს ფილმებზე. ის ძალიან მომთხოვნი იყო საკუთარი თავის მიმართ და იგივე სითხოვდა სტუდენტებისგანაც. ახლა ამ მოსაგონარ მსახურებაზე ჩვენ აქ შეკრებილები, მეგობრები და ოჯახის წევრები, ვცდილობ ჩავწვდეთ მის ნაფიქრალს, გავიაზროთ ის გავლენა, რომელიც მან იქონია ჩვენ ცხოვრებაზე. თემურ ჯორჯაძის გარდაცვალების შემდეგ რეჟისორმა ქრისტოფერ ტომასმა დადგა ჩეხოვის ძიავანია, რომელიც მის ხსოვნას მიუძღვნა. 1994 წელს სასწავლო წლის დასაწყისში ფეისის უნივერსიტეტში დაწესდა თემურ ჯორჯაძის სახელობის ჯილდო საუკეთესო სტუდენტისთვის. როდესაც მე ჩემ ახლა თესავის მოწვევით ვიყავი ამერიკაში და თემური ჩემ სანახავად ჩამოვიდა ნიუ-იორკიდან, იქვე ერთი ორი საათის სავალი იყო, სადაც მე ვიყავი ჩემ ნათესავთან. და ეს ამ საღამოს მის თვალებში, მის სიტყვებში, ხუმრობებში, ხუმრობების მიღმა ჩანდა ძალიან დიდი ტკივილი და უეცრად ჩემთვის კლათ მოულოდნელი არ იყო, მაგრამ მაინც თემური შევატყვე, თუ რა ტკივილი ქონდა იმის გამო, რომ მიუხედავად იმისა, რომ არაჩვეულებრივ მეგობარი ყავდა იქ, არაჩვეულებრივად ეპყრობოდნენ, მან იქ რამოდენიმე საინტერესო სპექტაკლი გააკეთა და მაინც მის თვალებში, მის ყოველ რაღაც რეპლიკაში იყო დიდი ტკივილი მის გამო, რომ მან მიატოვა, ასე ვთქვა, დროებით თუ ისა და არ იყო თავის სამშობლოში. გარდაცვალებიდან 40 დღის შემდეგ თემო ჯორჯაძის ნეშტი მშობლიურ მიწას დაუბრუნდა. რომელი ჩიტი იშენებს ბუდეს ცეცვის ტოტებზე, რომელი ჩიტი და მერე სტოლებს თავის საუფლოს და ცხრამთას იქით მიფრინავს, მიდის, ქანაობს ბუდე გარეჯის ცისქვეშ, მას კატასავით ებარვის ბინდი, რომელი სტოლებს თავის საუფლოს ცეცვის ტოტებზე, რომელი ჩიტი